მოგეხსენებათ ჩვენი გადამღები ჯგუფი კვიპროსში იმყოფება საქართველოს საპატრიარქოს მომლოცველობის ჯგუფთან ერთად და ახლა კახა მიქიაშვილი ჩაგვერთვება კვიპროსიდან და მოგვიყვება თუ როგორ მიმდინარეობს მათი მოგზაურობა. დილამშვიდობისა კახა. დილამშვიდობისა მოგესალმებით ჩვენ ძვირფას და ერთგულ დაემაყურებელს მივესალმები კვლავ კვიპროსიდან. მოგესალმებით რომ ჩვენი გადამღები ჯგუფი ჩვენი ტელევიზიის მე და ჩვენი ოპერატორი გიორგი ნოზოძე ვართ. Cuprosze, consul Cuprosze, da, am să aș vrea să-l schidez, vreau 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 Там ама შეიძლება ითქვას რომ კვიპროსზე და ალბათ თელს მართლმადიდებელ სამყაროში ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი და წმინდა ადგილია კიკოსის მთა, კიკოსის მონასტერი და იმ ტაძარში ინახება და დაცულია ცნობილი ხატი კიკოსის ღვთისმშობელი, რომელიც ლუკა მოციქულის მიერ არის დაწერილი გიორგი ღვთისმშობლო აჩვენებს და ეს შესასვლელი ულამაზესი მოზაიკა და ასევე ალბათ ახლა რეჟისტორები კაცში გაჩვენებენ იმ ხატს, რომელიც ჩიგნი ინახება და ტაძარს, რომელიც რაღაცნაირად მოახერხეთ და გადავიღეთ. Moglet, ჩვენ მალე ვბრუნდებით საქართველოში, რამდენიმე დღეში კიდე გვაქვს გადაღებები და იმედია ჩვენი მაყურებელი ნახავს იმ ფილმს, რომელსაც მოამზადებთ და მე შევცდები რომ სანამ აქ ვარ ერთი ჩართო მაინც კიდე გავახორციელო რომელიმე ასევე ლამაზი და ცნობილი ადგილიდან დროებით გემშვიდობებით, სასიამოვნო დღეს გისურვებთ და მალე უკვე სტუდიიდან შემოგიერთებით დროებით. Კახა კიკოსის მთიდან ჩაგვერთო კახა მიქიაშვილი მოგეხსენებათ კვიპროსში იმყოფება ერთლონების დილის გადამღები ჯგუფი.